Gadatsemis amnatsilshi me minda tsarmugidginot chveni stomari evropuli sakartvelos tsevri Eter Chalakhani, romelis zalyan didi khnis manzilze ar imqopeboda sakartveloshi da mteli am periodis ganmalobashi gavlili politikuri protsesebi minda ertat chevafasot khalbotono Eter. Madloba minda gitkhvet imisatis rom mogtsandit da vitsi rom ai daakhvoebit 3 dghit adre moxta tkveni gamgsavreba sakartvelodan vidre daiqveboda rusetis agresia ucrainis tsinaamde Am teles procesi, rad schte, bodam, de romer, ta ceva pasot, trebuie, mi-a dat romčo, nu prova, trebuie, mi se șoală, barmo, coeța. Asem, kad moval, si tu, când ai rahte, bodab, irul rikširom, tu, tu, ai omze, vi saubrot, mi ako e istic, mi da, ognișno, rodisac, ce am aradele, vi se saubrot, teliam periodic, am luba, si rad, când are, e tchau, gava, ketet, kada cema, im se sa haptura, aradele, vi ar se bobs, ruseti se da, ukrainis, om șorista, Augustos omșoris, ori atât ruați, Augustos omșoris, tu ce ai în paralele pe zevi sau vreau să trăiesc mai auțile, blat minde au nici nu acrom. Tu când au uitat tertii, madam, eu ne bisagan, am luat sat, ori atât ruați, Augustos omis perioadă, ar da o dau pe ea corida, acti urat au uitat chartul, ca gargo humanitarul procese, și ai am colo pe zero, mertat vi sau brat. Ok, salme, bit, mag, amagram, minde ros, am zimrit, da, uite, ca o ce ne gadați, mai mi da rom. Cât suferim de te pisti nașerom la bătșuile ta care sim nu zâlion mămțim să mă zesau bare îmi dau spicie pe un anchiunic mire pita amantrovlat mămi amac e baro mă spicie pe ipotândene să cartolo să chelie tu grai nașe om zâlion rtuli te ma da mitometes visez camoulia om orietas rătzele să gustosomi Iko sa șinele, bada, adamiene, bega, idah, trenke, deva, tro, romelom se saubrop, to hlavo, atke bauda, gada, i preso, da, bombe, pșamu, kariso, ruseti, omaso, arga, getepso. Magram sam tu harut, vicit rom, gasetore bombe, bici, pșamu, guares, zalian beuri, halgas, debi, da, gui hoces, da, zalian beuri, kam care buri, muhucim, nahe imperioci, nahe ogehe, birom, lebice, zebdne, de, pșuileps. Nu, este o sașinele, ba. Radcam, dar odată ce se scoală peri gamovli liga, cu staice, rasașinele, ba, cehte, ba, da. Im calac și gaiuri, se ce naomaria, da, absolut, urat, oela peri mit, obe bulia, da, cehoveli, carda, des, calac și des, coșmarul filme, și cu acnanahei, da, liar tulia, arșehude, im adamia nebisum, comare, obași, vince hla ucraina și arian, im calac ebis, verga ugo. Romi mâle pian, mi se nenescmaze, da, sertut. Ruseti titihani, ai hlarda, ai zgoi sari arbatertios, da, tiurmocicelis omi, romelic hteba, da, am saboloti cinatavi, rugori sazizgarieri ahmocita. Mehola zevsa ubropi mi doro, tu normaluri adamiani har, da tu adamiani cu ea, izcola periuna tagmura, sa ceni sa hemci pua geteps, sa ceni metauria geteps, da amaze una gamuhuide da isa obros, am zuharu zalianțu da adamiani gamutis, da am temaze sa obrops, da gmops putinis ruseț, da mi amaze ratkma unda guli șemtkiva. Magram raha toți avidet ruseci roca ager 80% ceni sa hemci posi ocupirebulia, da Cala kepsi ahmocitnen, iseti adamianebi, romlebic, harsuceren, ruseps. Ahmocitnen, iseti dagaguhnes, iseti ofisebi, romlebic, rusebis, momhrebi, arianda, tavisi propagandit, ima sa caubrobero, rusebi, chuez, rusebis care și arșeguitlia, da arăt cu aim samarțuinu adamianebze, romlebic, ruseci media, da. Putinism taurobas hutebian. Me arm tsam saseti kartveloba, me arm esmis saseti kartveli, da me mat vijahi rom isini arian tanamedrove orjonikidzeebi. Da albat zalian didi bodishit agresia momdis am khalkze, romelmats ver sheignes da gaithvalisqines buchis ambebi, romelmats ver gaithvalisqines im erti tslis bavshvis ambavi romelits S-a disturat ama rusma samhedrom, da, ritualistii de pe nimeni, stura si sa stekeș chadian, da, albat meu picropromi sa damianebi, vinț amcuci ruseps emhroba, cem tu sa risc, o la rtida igive, cem tu sa risc, o la mkuleli,
ჩემ თვის არის ყველა სადისტი და ჩემ თვის აი ამ ადამიანებთან ურთიერთობა და ერთ ქალაქში ცხოვრება ცოტა რთულია და მე ვფიქრობ და მე მინდა და წამდეს ისე რომ ეს ხალხი დაფიქრდეს და მიხვდნენ იმას თუ რა სისასტიკეს ჩადის რუსეთი და იმის ფონზე რა სისასტიკეს ჩადიოდა კიდე აფხაზეთის ომში მე ძალიან მძიმე პოსტი გავაზიარე თან ბუდიში მოუხადე იმ ადამიანებს, ვინც ამ პოსტს აიკითხავდნენ, იმიტომ რომ აიქ ეწერა ასეთი რაღაცა, რომ ბუდიშით, რომ აფხაზეთის ომის დროს ჩვენ არ ქონდა ინტერნეტი და მსოფლიოს ვერ გავაგებინეთ ის სისასტიკეები, რომლებსაც რუსები მაშინ ჩადიოდნენ. ის გაჭრილი ახალგაზრდა გოგონა, რომელიც გაგზავნეს საავადმყოფოში და დააწერეს, რომ როგორც ამას ვერ გააერთიანებთ, ისე რუსეთი და საქართველო არ გაერთიანდება. ისე აფხაზეთი და საქართველო არ გაერთიანდება. იმ მოჭრილი ადამიანის თავით, რომელთაც ფეხბურთი ითამაშეს და ის დედის სიტყვები, რომელიც სულახანხა დაღუპულა, რომელსაც თვალი გადააყლაპეს შვილისა და თან მკერდი მოაჭრეს. Რომელ რუსებზე ლაპარაკობთ ხალხო? Romel რუსებს უნდა დაუდგეთ გვერდზე. Romel ერთმორწმუნე რუსებზე და რამდენი სიმწარე ჩამოვთვალო და დღეს თქვენ ნამუსით გამოდიხართ და აკეთებთ იმას რომ რუსეთთან კავშირი უნდა გქონდეს და თქვენ ოფისებს ხსნით მე მაგალითად მინდოდა და გამიჩნდა ეს სურვილი რომ ისულიყავი და გორში ოფისთან და რაღაცა ჩემი ემოცია გამომეხატა მაგრამ აი სხვანაირად არ გამიგოთ მაგა და ჩვენმა მაყურებელმა მე იქ ჩემი მისულითაც არ გავხადე ისინი იმის ღირსი რომ აი ეს ემოცია გამომეხატა და მათე ნახვათ იმიტომ რომ იქ ვინც თვითონ ვაშკაცები არიან 20 აგერ 20 მეტრში ხურვალეთთან კიდევ აქეთ გადმოიწიეს და ჩაბძანდით და ნახეთ ხალხი რა დღეში ცხოვრობს და მე რე მიხვდით რუსები ძმები არიან თუ მტრები არიან და ბოდიშით ამ ჩემ აღელვებაზე, იმიტომ რომ მე არ შემიძლია აი ესე როგორც დედამ და როგორც ჩოულებრივმა მოქალაქემ ვილაპარაკო ამ ომზე, იმიტომ რომ იქ ჩადენილი სისასტიკე, რა ვიცი, ალბათ მეორე მსოფლიო ომშიც არ გაუკეთებია ფაშისტებს, რასაც ახლა ისინი აკეთებენ და თუნდაც ის ბავშვი, რომელშიც 11 სახეობის თუ 9 სახეობის, ანუ აღარც მინდა ამაზე საუბარი და იმ დედების და იმ ქალების ფაქტი ავიღოთ და ყველა მოდი ჩვენი თავი წარმოვიდგინოთ ხო რა დღეში არიან როგორ არიან და ამ ყველაფერს როგორ მაინც ძალას პოულობენ და საუბრობენ და რატო საუბრობენ იცით ჩვენ რო გავიგოთ სოფლიომ რო გაიგოს და აი რუსებს ერთხელ და სამუდამოდ უთხრათ არა და არ ვიტყვით არა ვთქვათ ის ფრაზა ომი გვინდა ომი არავის არ უნდა მაგრამ მე მირჩევნია მოვკვდე თავისუფალი ადამიანი, ვიდრე ვიღაცის მონად ვიცხოვრო და ალბათ ჩემ მარტო მე არ ვარ ასე და ძალიან ბევრი ადამიანია ჩემს გარშემო და მე მიხარია რომ ბევრი ამას ფიქრობს. აი მონობაში ყოფნას და იმ რუსეთთან მონობაში ყოფნას, რომელიც ასეთ სისტასტიკეს ჩადის, აი მათთან ყოფნას მე მაგალითად სიკვდილი მირჩევნია. ეხლა რაც ყველაზე უცნაური იყო, მე არ ვიცი რამდენად მოსალოდნელი იყო სხვა ქალაქების წარმომადგენლებისათვის რუსული პროპაგანდა, რომელიც აი განსაკუთრებით 24 თებერვლამდე იყო რა თქმა უნდა რუსული პროპაგანდა შეფარული სხვადასხვა ტიპით, მათ შორის საქართველოშიც ჟღერდებოდა გარკვეული განცხადებები, თუმცა ის რაც 24 თებერვლის შემდეგ დაიწყო იყო სრულიად ამაზრდენი. მაგრამ სად და ყველაზე ნაკლებად ჩემ მოლოდინი იყო რომ ეს იქნებოდა გორში ქალაქში რომელიც 2008 წელს იბომბებოდა და ეს არც ისეთი შორეული წარსულია და ჩვენ აქ მცხოვრები ადამიანების უმრავლესობას სრულ უმრავლესობას გვახსოვს ის რა ხდებოდა 2008 წელს თუმცა შეიძლება არ გვახსოვდეს რა ხდებოდა აფხაზეთის დროს იგივე თქვენ რაზეც ისაუბროთ რომ კი მაშინ არ იყო სოციალური ქცელები იმისათვის რომ ასეთი ხელმისაწვდომი ყოფილიყო და ხილული ყოფილიყო იქ რაც ხდებოდა, მაგრამ ის ადამიანებიც არიან ცოცხლები და ამ ყველაფერზე საუბრობენ. ქალბატონო ეთერი, იმ ფონზე რაც მიმდინარეობდა რუსეთში, რაზეც თქვენ საუბრობდით, იმ ფონზე რაზეც თუნდაც პროპაგანდის სახით ისაუბრეთ, ეს ყველაფერი
ერთად რომ შევაჯამოთ, გარდა ამისა, კეთდებოდა პოლიტიკური განცხადებები სხვადასხვა ეტაპზე. Მე მაინტერესებს, აი, როგორ შეაფასებთ ქართულ პოლიტიკას ახლა, როდესაც უკვე ქართული დელეგაციაც არის უკრაინაში ჩასული, ვიზიტი არის ჩავლილი, შეფასებები უკვე გაკეთდა ამასთან დაკავშირებით. Აი, ეს ყველაფერი, ხომ არ ფიქრობთ, რომ იყო ცოტა დაგვიანებული, რა ფორმით შეიძლებოდა რომ ყოფილიყო ეს ვიზიტი თუნდაც უკრაინაში და ზოგადად რა განცხადებებიც აი ამ ვიზიტს უსწრებდა წინ ჩვენ, ესენიც არ შეგვიფასებთ ასები ერთად და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცოდე რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, როგორ შეაფასებთ. ვიზიტი არის დაგვიანებული ჩემი აზრით, ნუ ჩავიდნენ და ვითომ იძულებით ჩასვლა და გამოდიხარ სახელმწიფოს მეთაური და ცოტა უხეშად ვიტყვი, გინდა რომ ბოდიში ამ გამოთქვაზე შენი გააპრავო და რაღაცა პირობებს თავაზობ იმ სახელმწიფოს, რომელშიც ამ ხელად დანაშაულებები ტრიალებს და აწუდი იმას, რომ იცი რა, თუ გინდა ჩამოვიდე, შენ ამას გააკეთებ. ჩემთვის ეს ვიზიტი აღარაფერს აღარ ნიშნავს, სიმართლე რომ გითხრათ. იმიტომ რომ ეს ვიზიტიც გააკეთეს იძულებით, მიხვდნენ რომ დასავლეთთან არაფერს არ გამოვიდოდნენ და იძულებით წავიდნენ. იძულებითი ვიზიტი იყო, ეს არისო მათი ვიზიტი, ეს იყო იძულებითი ვიზიტი და ვითომ დავალი მოიხადეს და ჩავიდნენ. არა მეგობრებო, არა ქართულო ოცნება, ვალი არ მოგიხდიათ. Ეს უბრალოდ მიხვდით რომ თქვენ რაღაცა გემუქრებოდათ და იმიტომ წახვედით და იმიტომ გააკეთეთ ასე, მაგრამ მე უფრო სხვა რამეზე მტკივა გული, მე გული მტკივა იმ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციონერ იმ ფლანგზე, რომლებიც პარლამენტში შედან, რომ ამ ვიზიტში მიიღეს მონაწილეობა. თუ რამოდენიმე თვით ადრე გამოდიოდი და საუბრობდი იმას, რომ იცით რა, ქართული ოცნებამ გააყალბა არჩევნები და ქართული ოცნება არ უნდა იყოს სათავეში ამ დროს, უკანონებ მას ამ გაყალბებას, უკანონებ მას ამ იმ ყველაფერს, თუ რასისასტიკესაც ჩადის და ამ დროს მასთან ერთად მიდიხარ და აჩერო, იცი რა, ჩვენ საპარლამენტო წყობა, იცი, თანამშრომლობთ ერთმანეთს. ვისთან თანამშრომლობ, რას თანამშრომლობ? არც ერთი ფაქტი არ გაუტანიათ საპარლამენტო სისტემაში, არაფერი არ გაუკეთებიათ და თქვენ თვითონვე იძახით, რომ ქართული ოცნება ამის საშუალებას არ გაძლევთ. რაღაცა შეხეთხათ, მეგობრებო. რაღაცა იფუჭებთ ავტორიტეტს, დატოვეთ პარლამენტი, გამოდით და დაიწყოთ სხვანაირად ბრძოლა. გამოდით, თქვით, რომ არაფერი სიმაქნისები თქვენი ქარ ახართ. თქვენი ქვერაფერს ვერ აკეთებთ, მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ოცნებას აი უხეშად ვიტყვი, უკანონებთ იმას, რომ პარლამენტში ისხდნენ. და მე ეს ძალიან ასე ვიძახი იმ ამომრჩეველს ნაცარსაყრით თვალებში, ვინც თქვენ აგირჩიათ. ხალხმა აგირჩიათ, იმიტომ რომ დამდგარიყავით და გებრძოლოთ ამ ხალხისთვის და თქვენ ამ ხალხისთვის არ ბრძოლობთ. თქვენ თბილად მოერგეთ ამ სავარძლებში, რასაც პარლამენტი ქვია, და იმ ყველაფერს უკანონებთ ქართულ ოცნებას, რომელიც არ უნდა დაუკანონოთ. Და დიახ, ახლა როდესაც უკვე ეს ვიზიტიც, რომელიც იყო მოსალოდნელი, საუბრობდნენ თქვენ ასენეთ პარლამენტში მყოფი ოპოზიცია, და აი ყველაფერი არის ჩავლილი ერთის მხრივ, ომი უკრაინაში ისევ მიმდინარეობს. Რა შეიძლება გაკეთდეს ან ოპოზიციის მხრიდან, ან ხელისუფლების მხრიდან, საერთო უხერხულობის, უხერხული ფონის მოსახსნელად, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ტრიალებდა, ახლაც დღესაც განსხვავებული განცხადებები კეთდება, თუნდაც იგივე ამ ვიზიტთან დაკავშირებით და ზოგადად სრულიად ამ პოლიტიკური პროცესების შეფასებაში. აი, რა შეგიძლიათ რომ ვთქვათ, როგორ უნდა მოიქცეს დღეს ქართული საზოგადოება, რა ევალება? ერთის მხრივ თქვენ საკმაოდ ვრცლად ისაუბრეთ იმ პროპაგანდაზე, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენგანი უნდა აღუდგეს წინ, და ეს არის თითოეული ამ ქალაქის და ამ ქვეყნის მოქალაქის აუცილებელი ვალდებულება, რომ დიახაც, თუ ვინმე აქვს ამ ქვეყანაში მისი ამბიცია, რომ მან გაატაროს აქ რუსული პოლიტიკა, ის უნდა იყოს აუცილებლად მხილებული და საზოგადოების წინაშე
masunde chamos, nas nigabi. Me magalitet socialur kselebshi, rats tsom tel tskhoris tskhorobis manzilze ar miaktivri, am bolo periodis ganmolobashi, am tvenakhevris ganmolobashi, grdzna upro, ragatsa unda vaketo da es aris chemtvis ert-erti qolaze, ase vtkat, mishnelovani mimartuleba ekhla am etapze, rom ai es prorusuli ganzkhadebebi ikneba tu ragatsa ფოტოები თუ პოსტები აუცილებლად უნდა იყოს ჩემის მხრიდან ხილებული ეს ადამიანები ყოველ შემთხვევაში ჩემი მეგობრებისათვის მაინც და იმ ადამიანებისათვის მაინც ვისაც ჩემ სოციალურ ქსელებზე აქვს წვდომა. აი ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც ჩვენ ყველას გვაქვს რაღაცა ვალდებულება იმისათვის რომ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ და უკეთეს ქვეყანაში ცხოვროს ჩვენმა მომავალმა თაობებმა, რა უნდა ვაკეთოთ, რა არის საზოგადოების მოვალეობა და რა არის პოლიტიკოსების მოვალეობა და იმ ადამიანების მოვალეობა, ვისაც თუნდაც ახლა პარლამენტში ან მთავრობაში შეუძლია რომ ქვეყნის ბედი გადაწყვიტოს. Პირველი მანკავი თქვი იმას რომ ის ოპოზიცია რომელიც პარლამენტში ზის ხედავთ რომ არაფერს არაკეთებს და არაფერს არაკეთებინებენ. Მოდი ნუღავი ის ხდებიან ამ პარლამენტში გამოვიდნენ გარეთ და კიდე არ ყოფილიყვნენ ახლა ჩვენ არ გქონდა ამ მიმართულებით თემა დაგეგმილი მაგრამ ძალიან მაინტერესებს რას ფიქრობთ რომ არ შესულიყვნენ პარლამენტში ოპოზიციის ის წარმომადგენლები, რომლებიც ახლა არიან პარლამენტში. Იქნებოდა მართლაც განმეორებითი, ანუ ვადამდელი არჩევნები. Რა თქმა უნდა, ვადამდელი არჩევნები იქნებოდა, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დავინახავდით, რომ ქართული ოცნება მიემართება პრორუსული, როგორ თქვა, რუსეთისაკენ და ამ პერიოდში თქვენ ნახეთ ვინმე გამოსული ან კობახიძე, ან ღარებაშვილი, ან თუნდაც რიგითი ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ქართულ ოცნებაშია და თქვა ის, რომ უი, რუსეთმა რა ჩაიდინა. Მე არ მინახია და არ წამიკითხია, შეიძლება თქვენ ნახეთ და წაიკითხეთ. Უბრალოდ ესენიც გადასული არიან და ხელფას უხდიან თავის რწმუნებულებს, თავის აპარატის თანამშრომლებს, რომ ქართული ოცნება აქონ და უი, რა კარგები არიან. Მე მაგალითად არ მინახია და არავინ გამოსულა. Მარტო ის ფრაზა რომ ომი გინდათ, აი ეს ფრაზა იყო, სხვა არაფერი. Არც სანქციებზე, არც იმაზე რომ უი რა გააკეთა პირიქით, ფიქრობენ იმას, როგორ ასე ამოვნო რუსეთს. Და წეღანაც თქვი, იძულებით წავიდნენ რომ სამძიმარი ეთქვათ უკრაინელი ხალხისთვის და მე იქ ნახე და თვალში მომხდა რომ ზელენსკი არც მივიდა და არც მიეგება ჩვენ იქ წაბძანებულ ხალხს და იმ დელეგაციაში, რა ვიცი, ალბათ მე თუ ვტყვი ვარ თქვით და მხოლოდ რადას წარმომადგენელი დახვდა. ხო, მეტი არავინ არ მეყოფილა, იმიტომ რომ თავიდანვე იძახის ის ხალხი რომ და ამბობს რომ ქართველი ხალხი ყველაფერს აკეთებს ჩვენ გამო, მხოლოდ რა უყოთ მთავრობა არ უვარგათ. Არ გვევარგა მთავრობა ხალხო და გამოდით ამ პარლამენტიდან და დავიწყოთ სხვანაირად ფიქრი. გავაკეთოთ, ვიმსჯელოთ, ან სოფლებში გადით, ან თქვენ ამომრჩეველ შეხვდით, ან ნუ რა ვიცი, მარტო ის ხوار არის რომ არი გამირჩიეს, შევედი დავჯექის და ვზივარ ამ თბილად ამ სკამზე და ვიღებ ხელფას. ხო ხედავთ რომ ვერაფერს ვერ აკეთებთ. Ის მაინც გააკეთეთ ქართული ხალხისთვის, რომ გამოხვიდეთ, ჩიხში მომიმწუდიოთ ქართული ოცნება და ვადანდელი არჩევნები დავანიშნინოთ, მაგრამ ამას არ აკეთებთ და ალბათ არა მარტო მე, ბევრი ფიქრობს იმას, რომ უკანონებთ უფრო და უფრო ქართულ ოცნებას იმას, რომ არჩევნები თურმე არ გაყალბებულა, არჩევნები კარგად ჩატარდა და რაღაც ითხოვს ქართული ხალხი. Აღარაფერს, ყველაფერი კარგად გქონია. Ან იმაზე თუ ფიქრობთ, რომ ხელოვნურად შეიქმნა ეს კრიზისი და ხელოვნურად კეთდება ყველაფერი, ან ფინანსებზე იფიქრეთ, ან იმაზე იფიქრეთ, რომ დღითი დღე პროდუქტი ძვირდება, წამალი ძვირდება, ჩვეულებრივი პენსიონერს თუ გაუხადე და მოუმატე 20 ლარით, 50 და 100 ლარით მოუმატე პროდუქტს და რაღაცაზე ხო უნდა იფიქროთ ხალხო? თქვენ არაფერზე არ ფიქრობთ. თქვენ შვენი ვრათა ხართ, ხელფასებს იღებთ, მანდატი გაქვთ და ხალხზე არ ფიქრობთ. ამიტომ მე რომელი ოპოზიციაც ზის ემწუჩი პარლამენტში, მე ის ოპოზიცია არ მიმაჩნია ოპოზიციად. Მე ვფიქრობ, რომ ისინი ურთიერთ შეთანხმებით შეხმა ტკბილებული მუშაობენ
cartul ține bastan. Ce mi-a zrezat? Te-ai chemat la bămindă, gîtrat mi-va ma săcnoate să dîi xanierat să eștobliu analize arge ubicate pe ei procese pe care romel. Ți-mi din arăbș să rătz olazem tavare ei rătz sau niște ma țuani gădat semestar sat spăși. Olazem tul perioade pe rătz conatun as țuani caloc samșion tovași arătas rătz pe săgustos semestros tu cani cauți tul acta esari salian nișnolovan istram țuani ala perigoc țuani toalete nanahe momna trebuie tu cani tanerta tam olafris ga analize bam politicuri procese bise, gătăm mai bine mașirăm, auzilebeli, rom mocala caps condes, 20 poziții, des auzilebeli, tu n-ai cos, cu ai trei de rătcam unda, irul rikshi, 20 cu organizatori să sajură da auzilebeli. Kide vor spune de matlaba, gătărat mulțane bise tu este da gătșii dovad. Matlaba tu cânde kide vda kide sam zimrit, davam taure pam 20 gădat semasta. Mă gândeam că idee că ești suhrim, că ești jeps, romle, bitai, hutsne, da, oval, tu ești zahti, holme, imasta, beugir, gavi, me ore, promis, că mire, bi romele, cindisis, că mire, bat, covstren, to debuli, germarto, imbi jeps, sim, șobleps, da, șulep, suna, șefhedot, toalep, și da, albat, mihuteba, i sa damieni, romle, sa cem, tu ci ruseti, undaro, ager, cindisis, că mire, bi covst, mati, șulep, izde, biane, da, istoria și rogurșeule nisini, dar asetuian tavi șuileps, anșuile șuileps rom, im haresit gnesa ca boroteba, iho, mara coveltuis boroteba, isceba de coveltuis imagine, psichete de simatle, da, mi-am simțit am stam cera. Mă glubac ideea vertical, imisatis rom, dacă te-am putut interviuza, n-am putut.